გამართვადი და ბლური სამყარო სვეტი ცხოვლობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს ყველა მოქმედ ტაძარში წირვა ლოცვა აღევლინა. გორის ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში მსახურება მამა შალვა თედლიაშვილმა აღავლინა. მოსახლეობას ლოცავ დღევანდელ დღეს ცხეთობას, სვეტი ცხოვლობას, უსურებ ჯანმრთელობას, დიდხანს სიცოცხლეს მრავალს დაესწრონ გამთლიანებულ საქართველოს. ეს დღე ყოფილიყო ისეთი დღე, რომ ამ დღეს გაემთლიანებინო საქართველო და ჩვენი ემიგრანტები დაბრუნებულიყვნენ საქართველოში. Da, colani cargat uicet, da, rogor țadre uicavit, zelat uicavit, megobrulat, da, el tmoșta cecrul, ise uicet, fi dobada, pedniere bausrulot, sakartuelos, tlianat sakartuelos, mozahleu basta, usurot coelas. Tel sakartuelos ulot, sa vam smindat resta, coelas parvides, escuhana da asmaros, da am șudes. Საქართველოში მშვიდობა იყოს, მშვიდობა მსოფლიოში იყოს, მშვიდობა ომი გვაშორდეს. Ჩვენი დაკარგული ტერიტორიები მშვიდობინად დაგვაბრუნებინეს ღმერთმა. დღეს კაპედნიერი დღეა და გილოცავთ ყველას მრავალს და ესწარით. Გადმოცემის მიხედვით იესო ქრისტეს კვართი წილად ხვდათ მცხეთელ ებრაელებს, ელიოსსა და ლონგინოს, რომლებიც ქრისტეს ჯვარცმას ესწრებოდნენ. ელიოსმა სიწმინდე მცხეთაში ჩამოიტანა და თავის დას მართლმორწმუნე სიდონიას გადასცა, რომელმაც კვართი მკერდზე მიიხუტა და სული განუტევა. ელიოსმა თავისი და კვართი თურთ დაკრძალა. ლეგენდის თანახმად საფლავზე ამოსულა მშვენიერი ხე, რომელიც 4 საუკუნის შემდეგ მეფე მირიანის ბრძანებით ეკლესიის ასაშენებლად მოუჭრია თხუროებს. მისგან დაუმზადებიათ 7 სვეტი, მათ შორის ერთი, სახილველად საკურველი და სასწაულმოქმედი ვერ აღუმართავთ. იგი მხოლოდ წმინდა ნინოს ლოცვა ვედრების შემდეგ აღმართულა იმ ადგილზე, სადაც ქრისტეს კვართი იყო დაკრძალული. აღნიშნულ ადგილზე აშენდა სვეტი ცხოვლის ტაძარიც. Მოგილოცათ ყველა სვეტი ცხოვლობის დღესასწაულს. ეს დღესასწაული მხოლოდ საქართველოში იზეიმება და იმიტომ რომ კვართი განისვენებს, როგორც იცით, ჩვენ დედაქალაქში და დედა ეკლესიაში, სვეტი ცხოვლის ისტორიულ მონასტერში. Დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ ნებისმიერ დღესასწაულზე რომ ადამიანი უნდა გახდეს უკეთეს. Ამიტომ მე ვისურვებდი, რომ როგორც კვართი არის სიმბოლო ეკლესიის ერთობისა, ხო, აი დღევანდელ დღეს აი ეს ერთობა შეიქმნას ეკლესიაში, ის დღევა, რომელიც შეიძლება არის, ის განიკურნოს და ერთობა იყოს ადამიანებში და ადამიანები გახდნენ მეტად კეთილები, ადამიანები გახდნენ მეტად მოსიყვარულები, ადამიანები გახდნენ მეტად ყურადღებიანები ერთმანეთის მიმართ და მოკლედ, აი ეს არის დანიშნულება ნებისმიერი დღესასწაულისა და გილოცავთ ყველას და ყველა ქართველს ვუსურვებ, რომ დღევანდელი დღესასწაულის მერე გახდნენ ისეთები, როგორიც იქნება ღვთისთვის უკეთესი და როგორიც საკუთარი თავისთვის იქნება უკეთესი. ინფორმაციისთვის, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ამ დღეს ასევე წმინდა მოციქულთა სწორის, მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას, წმინდა სიდონიასა და აბიათარის ხსენებასაც აღნიშნავს.